11 octombrie, Stribulshi Rugby Festivali ჩატარდა ამ დღეს ცენტრალურ სტადიონზე დასავლეთ საქართველოს 20 გუნდის 400-მდე მონაწილე მოიყარა თავი. Აღნიშნული ფესტივალი წელიწადში ორჯერ ტარდება და ჩვენმა ქალაქმა მას უკვე მეორე დუმასპინძლა. Ფესტივალს ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან ერთად ჩამოსული სტუმრებიც დაესწრნენ. Ამ დღეს Stribulshi იმყოფებოდნენ საქართველოს რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი გიორგი გორგასლიძე და Rugby-ის კლუბ ტულუზას განვითარების ჯგუფის ხელმძღვანელი საფრანგეთიდან. საქართველოში ჩამოსვლა ჩემმა ქართველმა ქუთაისელმა მეგობარმა შემომთავაზა. Ის ტულუზას კლუბში ერთ-ერთ პოზიციაზე მუშაობს ჩემთან ერთად. თხოვა ჩემი გამოცდილება შემომთავაზებინა აქაური გუნდებისათვის და ჩემი პირმესა მათთვის, რაც ვფიქრობ ძალიან წადგება შემდგომში თანამშრომლობისათვის. რაც შეეხება ტრიბულს ძალიან მომეწონეს პატარა ქალაქი. იგი გავს საფრანგეთს, ისიც მთებშია გარშემორტყმული. ძალიან მომხიბლა ამ მოედანმა, რომელიც ულამაზეს ბუნებაშია ჩაფლული და რაც მთავარია ნახე რაგბი ასეთ მთებში. ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ აქ ბავშვები ასეთ ხარისხთან რაგბს ითამაშებდნენ. მე მინდა ამ ქალაქს რაგბის განვითარება ვუსურვი. ახალი შექმნილია სკოლა, არის აქ ვეტერანი რაგბისტი, აი ეს პირველად ჩემპიონი რო გახდა. აი ეს კაპიტანი ობოლაძე, რომელმაც ეს ყველაფერი დაიწყო და ძალიან კარგი დასაწყისი არის, კარგი დღესასწაულია, უყურებთ ამდენი ბავშვი, გახარებული, ბედნიერი. ძალიან დიდი გამოცოცხლებაა დღეს ჩვენ ქალაქში. უმასპინძლებთ და ვჯერავთ, რომ რეგბი თავისი მნიშვნელობით გაიზრდება ჩვენ ქალაქში, ისევე როგორც ჩვენ ქვეყანაში დიდი ყურადღება ექცევა ჩვენი მხრიდანაც, სკოლა გავხსენით. Და ვცდილობთ, რომ დაუდგეთ გვერდით და ეს ქართველებისთვის ყველაზე პრესტიჟული სპორტი ავწიოთ სათანადო სიმაღლეზე. თავად მეც რამოდენიმე წელიწადი ვარჯიშობდი ამ სპორტის სახეობაში. მართალია მიღწევებით ვერ დავიკვეხნი, მაგრამ ძალიან მიყვარს, გათავისებული მაქვს და ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი ხალხისთვის მათ გენში, სულში დევს ამ სპორტის სახეობისადმი მიდრეკილება, აი სული, რომელიც არის შემტევი, როგორიც არის ლელოს გატანა, რომელსაც ძალიან დიდი სიხარული აქვს და დღევანდელ დღეს, როცა მიჩვენებია ჩვენ ქალაქში რამდენი ლამაზ ფორმებში გამოწყებული ბავშვები, როგორ ვარჯიშობენ, როგორ უცდიან მოედანზე გასვლას, შერკინებას, მე სიხარულითვისები და ძალიან მიამაყება, რომ ჩვენი ქალაქი ამ ფესტივალს მასპინძლობს. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ტყიბურში დიდი ხანი არაა, მეორე წელია, რაც დავიწყეთ აქ ჯგუფების დაკომპლექტება და მუშაობა და წარმატებულად მუშაობენ ცნელები, ბატონი როზბერტ ობლაძის ხელმძღვანელობით. მომავალში გეგმავს ბელიგის გუნდის გამოყენებას, უკვე აი მოკლე დროში ისეთი ორგანიზება გაუკეთენ, ასე რომ დღეს უდიდესი ზეიმი გველოდება. ფესტივალის მიზანი რაც არის, ხო, ბავშვების გაცნობა, გამეგობრება და სწავლის მიზნით, რომ რაგბი როგორ თამაშდება და როგორ და მომავალ წელს გეგმაში გვაქვს, რომ ბელიგა არსებობს ასეთი, როგორც ჩვეულებრივი თამაში იქნება ტყიბულის რაიონში. ტყიბულში რაგბის სკოლა ერთი წლის წინ ჩამოყალიბდა და მასში სხვადასხვა ასაკის 62 ბავშვია გაერთიანებული, რომლებიც ასაკის მიხედვით რამდენიმე ჯგუფში არიან გადანაწილებულნი. ჩემი აზრით ძალიან კარგი ასეთ ტურნირები როტარდება და ბევრი ბავშვი ხალისობს, ასევე თასი გადაეცემა ყველას და არის ძალიან კარგი არის ასეთი მასშტაბით, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ასეთი შეჯიბრები და ძალიან კარგია. რაგბი მიყვარს და რაგბში ვარჯიშობ და ერთ-ერთ ქუთაისიდან ვარ ჩამოსული და კარგი არის მონაწილეობის გამოცდილებას. ფესტივალის დასასრულს ყველა მონაწილეს ორგანიზატორებისგან სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცა. რაგბის ფესტივალი ტყიბულში საქართველოს რაგბის კავშირის ეგიდით ჩატარდა.